დიდი მადლობა ღარიბაშვილი მე არა ვარ, მაგრამ დიდი მადლობა მინდა მოუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს. მაგან გაშიფრა მთლიანად წითელი ინტელიგენცია, წითელი აგენტურა. მოახდინა ლუსტრაცია ნახევრად. აი მასე რო გააგზელოს, საქართველოს გაიგებს ვინ არის რუსეთის აგენტი. ბატონმა ბიძინამ ძალიან დიდი საქმე გააკეთა. საქართველოს უკვე ყველა მიჩის ვინ არის აგენტი, ვინ ვიზე მუშაობს, ვინ ფულზე მუშაობს, ვინ არის გაყიდული და ვინ ფიქრობს საქართველოს. ყველასთვის უკვე ნათელია. ბატონო ბიძინა, დიდ მადლობას გიხდით, რომ მოახდინეთ ლუსტრაცია. დაიხარეთ. მადლობა. შეხვედრამდე. მადლობა.